გამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოკითხვა, ბედნიერება, სიხარული და რა თავარია, უფალი იყოს ჩვენთან. ჩვენ კიდე მივდივართ და არ თავდება გზები. ფიქრები მოდის და ალბათ თქვენ მიხდით ჩემო ერთგულო მაყურებლებო და ჩემო მეგობრებო, მოვიდა დრო ფიქრის და ჩემი აზრების გადმოცემის დრო და უფრო სწორედ უნდა გაგიზიაროთ ის აზრები, რასაც ჩვენი არხიდან გამომდინარე, ჩვენი არხის დანიშნულება რა არის, რომ ყოველ შემთხვევაში მე მინდა რომ ჩვენი არხი სასარგებლო იყოს და ის მიმდინარე პროცესები, რასაც ქვია ცხოვრება, ჩვენ ხშირად ვხუბლობთ ხოლმე ტირე, გავლოთ სიხარულში, ბედნიერებაში და ისე რომ დაბრკოლებება არ შეგვაფერხოს. ფიქრები და აზრი ძალიან ბლომად მოდის და მე ძალიან გამიხარდება რაღაცა თუ ჩამოვაყალიბებ და რაღაც სისტემასავით გაუყვება ეს ფიქრები და ასე ვთქვათ რთული არ იყოს აღთქმა და რაღაცნაირად ჩამოვაყალიბო რომ რაღაცა ადვილიც იყოს და როგორ გითხრათ, აი უფრო აკადემიური იყოს რა. მე შევეცდები და თქვენთან ერთად ალბათ თქვენს შენიშვნებს თუ მეტყვით და რაღაც აზრებსაც მეტყვით, მე ამას რა თქმა უნდა ჩამოვაყალიბებ. წინა ვიდეოებში ჩვენ ვილაპარაკეთ ბიბლიაზე, ხო? ბიბლია არის ცხოვრების სინათლე, ცხოვრებაში რომ უნდა გაიაროთ, გვეხმარება. ცხოვრება ყველაფერია ბიბლია და ბიბლიამ რო კითხულობ იმისთვის გვინდა რომ ადამიანი შეიცვალოს. თუ ბიბლია წაიკითხე და არ შეიცვალე, არ შეიცვლები იმ შემთხვევაში თუ გააზრებული არა გაქვს და თუ არ ჩაწვე და თუ ზერელად გადახედე და ეს არის მაგის დანიშნულება და ფაქტურად მაგას ემსახურება ღმერთის სიტყვა, ღმერთის აზრი, რომ ჩვენ შევიცვალოთ და უკეთესებისკენ წავიდეთ. და იმიტომაც ითვლება წიგთა და ცხოვრება ერთ სიტყვით მოკლედ და კონკრეტულად. ეს ამის დანიშნულებაა. და მაგრამ ცხოვრება, რა თქმა უნდა, ბიბლია ეს თავარი ასე ვთქვათ მამოძრავებელი და წინმამავალი მეგზურია, მაგრამ სხვა რაღაცებიც არის ისეთი რაღაცები, რაც ჩვენ გამოგვადგება და აუცილებელია, არა მარტო გამოგვადგება, აუცილებელიც არის გავეცნოთ, გამოვიყენოთ და ვიყოთ იმ ცნობიერებაში, რასაც ქვია მოცემულობა, აღთქმა, სილამაზე, ყველაფერი, რაც ჩვენ გარშემო ტრიალებს. ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო წიგნებზე, ის გავლენაზე და ასე შემდეგ. თუ გახსოვთ, მე ერთი წლის წინ დავდი ასეთი ვიდეო, რატომ უნდა წავიკითხო წიგნები. მოკლედ ვიტყვი, რომ წიგნები უნდა წაიკითხო, რომ შენ გეხმარება ფიქრებში, აზრების დალაგებაში და მომზადებული ხარ. და ზოგჯერ ფიქრობ ხოლმე, რომ რაც უფრო მეტ წიგნებს კითხულობ, ის რა თქმა უნდა გაძლიერებს, მაგრამ ბიბლიისგან განსხვავებით, ბიბლია გცვლის, მაგის დანიშნულებაც არის. მაგრამ წიგნებს რო კითხულობ, ეხლა გონია რომ თითქოს გცვლის, მაგრამ ბოლომდე ვერ ჩადიხარ იმ არში, რასაც ქვია ცხოვრება, რასაც ქვია ის სიღრმეები, რასაც ბიბლია, ანუ ბიბლიას მე რო ვლაპარაკობ, ვიძახი ღმერთის სიტყვა, რაც ღმერთი გეუბნება. ხო, თითქოს პარადოქსია რა, როგორ ეხლა წიგნი რა ცოტა რაღაცას გეუბნება, მაგრამ ბიბლია იმდენად მაღლა დგას, მაღლაც არ არის, აი ბიბლია სადაც მაღლად არის და წიგნები და ეს აზროვნება ცოტა ქვემოთ არის. წიგნებში მე გულისხმობ მეცნიერება,
ლიტერატურა, ფილოსოფია, ეს ყველაფერი ქვემოთ არის და ახსოვს ერთხელ დისკუსიაში ჩავედი, შევედი ერთ-ერთ ჩემ განათლებულ მეგობართან ერთად და ასეთი დისკუსია წავიდა, რომ ჩვენ ყოველთვის ვიძახით, რომ რაც უფრო მეცნიერს კითხულობ, უფრო ბევრ რაღაცას სასარგებლოს იღებ და მე ვამატებდი, რომ ვამბობდი, რომ კი სასარგებლოს იგებ, მაგრამ ცვლის და ამ დროს ის ჩემ მეგობარი მეუბნება, რომ არა, მარტო ბიბლია შეუძლია შეცვალოს და წიგნი კი, რა თქმა უნდა იცოდე, უნდა ბევრი რაღაცა გაიგო, მაგრამ არ აქვს ცვლის. ცოტა პარადოქსში ჩავარდ, მეთქი როგორ კაცო, ამდენ რაც უკვე მე წიგნს გაიგო და თქვენ იცით ხო, ხა ჩვენ ბევრ წიგნებს ვკითხულობთ, ადამიანები ვიც კითხულობენ, აი ლიტერატურის მოყვარეები და მე რო ჩავწვდი და მე რო შევედი დისკუსიაში, მართლაც ჩემი მეგობარი მართალი აღმოჩნდა და არა მარტო მართალი, ის ამბობდა იმას, რაც არის. ბიბლია გვცვლის, ბიბლიას დანიშნულება ის არის, რომ ადამიანი შეიცვალოს, რა თქმა უნდა, უკეთესობის სიძლიერისგან, მაგრამ წიგნიც კარგია, ან არა, მაგრამ იმ ხარისხს ვერ შეგვცვლის წიგნი, უბრალოდ წიგნი და კითხვა და ლიტერატურა და ფილოსოფია უბრალოდ ცოტა გაძლიერებს ცნობიერებას ივსებს, მაგრამ შეცვლით ვერ აღწევს. ხო, ცოტა შეიძლება რთულად ვამბობ, მაგრამ ალბათ ამას გააზრება უნდა. ეხლა მე რასაც ვამბობ, მეც რო თავიდან ეს მითხრეს, ამ ჩემმა მეგობარმა რომ მითხრა, რომ წავიდა ამაზე საუბარი, ვერ გავიგე, მაგრამ მე დროთა განმავლობაში ჩამოყალიბდა ეს აზრი და მე იმას კი არ ვამბობ, რომ წიგნის კითხვა ცუდია და პირიქით მაგის გარეშე არ გამოვა და ლიტერატურაც უნდა გავეცნო, ადამიანის ბუნებას ვერ ცვლის, უბრალოდ რაღაც მომენტებში იმ სიტუაციაში გარკვევს, იმ სიტუაციაში, რასაც ადამიანი ხედავს და ბიბლია უკვე სულ სხვა რაღაცაა, ბიბლია უკვე ღმერთი გეუბნება ამ სამყაროს შექმნელი, ამ ყველაფრის მართველი, ის მართლა ცვლის, მაგრამ წიგნი არ ცვლის. უფრო მარტივად ვიტყვი და მარტივად. ბიბლია ღმერთმა დაწერა, ღმერთი სიტყვა და წიგნი დაწერა ადამიანებმა. და აქედან გამომდინარე, ღმერთი გვასწავლის, ყველაფერს გვიხსნის, რა უნდა გავაკეთოთ. ადამიანიც, მე გულისხმობ ავტორი მწერალი, ვაჩვენებს წიგნის სახით, ვიხსნის, მაგრამ არ იცვლება. კი, აი ცოტა ისეთ რაღაცას ვაპობ, ხო? კი, რა თქმა უნდა ბევრ რაღაცას გებულობ, ბევრ რაღაცას იღებ, მაგრამ ვერ იცვლები. ეს შენი იმიტომ რომ ცოტა დავიფენისავით. ესე კი, გიხსნის ადამიანი თავისი თვალი, თავისი გონები, თავისი იმით ამ სამყაროს ხსნის, მაგრამ იმ სიღრმეებში ვერ ჩადის, რასაც უფალი გეუბნება. აი გადავხედოთ, აი რამდენი ადამიანია ჭკვიანი, აი ფილოსოფოსები აიღე, ლიტერატურები, მაგრამ იმ ბოლო ყველანაირად, აი მაგალითად ლევ ტოლსტოი აიღე, ფილოსოფოსები აიღე, გიხსნის და ბოლომდე ვერ მიდის რა. და რაღაც ჩიხში შედიან ხოლმე ეს, იმიტომ რომ ადამიანი ასეთი გენიოზი ჭკვიანი ადამიანების სახით კი გაჩვენებს იმ სამყაროს. უნდა ახსნას ის მიმდინარე პროცესები, მაგრამ ბოლომდე ვერ წვდება და ვერ ისვენებს და აი ამდენი განათლებული გენიოზი ადამიანები, აი მაგათ აი ვიყოთ ლევ ტოლსტოი, ხო? აი მაგის შემოქმედებაში მაგია, სულ მაგაზე ფიქრობს, ღმერთი სად არის, ის სად არის, ეს სად არის და იქამდე მიდის ამ თავისი ფიქრებიდან და გამომდინარე ესეთი ანალიზიდან, რომ იმ მარტივი, რასაც ღმერთი გეუბნება, იმის სიღრმეებამდე ვერ წვდება. აი გაეცანით ლევ ტოლსტოის შემოქმედებას და აი ნახავთ ისეთ თქმაც მინდათ, იმიტომ რომ ახლა გენიოსი ამხელა კაცია, მაგრამ მაინც დაუპირისპირდა
თქვენი იცით ხო ლევ ტოლსტოი განიკვეთა ეკლესიამ, იმიტომ რომ ეწინააღმდეგებოდა ამ დროს ეს კაცი სულ ეძებდა მაგის ნაწარმოებები რო წაიკითხო და გაგიჟდები შეჭკვიანურია, მაგრამ საბოლოო ჯამში ბოლომდე ვერ მივიდა, იმიტომ რომ ვერ ახსნა, იმიტომ ის ადამიანი გუნებივით ის ვერ ახსნა, ის ძირითადი არსი რა ხდება და ბიბლიაში ეს ძალიან მარტივად არის, იმიტომ რომ ბიბლია ღვთის მიერ არის დაწერილი. ერთ სიტყვით, მოკლედ ვიტყვი. ბიბლია ცვლის, წიგნი არ ცვლის. როგორი სადისკუსიო თემაა, ხო? მაგრამ ამ თემაზე მე კიდევ ვილაპარაკებთ. თუმცა ზოგს გაუკვირდება კიდევ თუ ხო წიგნზე უნდა ვილაპარაკოთ, რატო უნდა წავიკითხოთ წიგნი? და ალბათ ზოგი მეტყვის, კაცო, თუ წიგნი არ ცვლის და სასარგებლო არ არის, მასო რატო ველაპარაკები? მანდ არის მთელი ამაზე მინდა საუბარი. მე უბრალოდ ისევ ხალხს უსვამ, არ მინდა მგონი მეორდები, ბიბლია ადამიანს ცვლის, წიგნი არ ცვლის. ხო, რა პარადოქსია. და ერთ სიტყვით დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი. წიგნზე. ამ პატარა რგოში ვისაუბროთ წიგნის სარგებლობაზე და აუცილებლობაზე. ეს ვიდეო ჩემი წინა ვიდეოს თითქოს გაგრძელებასავით იქნება. იქაც ხო ვამბობთ, რატო უნდა ვიკითხოთ წიგნები, რომ უნდა ვიკითხოთ, რომ გონება, ფიქრები ჩამოვაყალიბო, ხედვა ცოტა გაიფართოვო და იყო როგორც თევზი წყალში, ისე რეალურ სამყაროში. ეს საუბარი რომ ასე თქვათ ჩამოვაყალიბოთ, მოდი ასეთი კითხვა დავსვათ. წიგნის კითხვა შრომაა თუ სიამოვნება? პასუხია ორივე. ეხლა წამოვიდგეთ, თქვენ ბავშვობაში რამდენ ადამიანს, მეც პირადად ზოგჯერ რომ მაძალებდნენ ხოლმე, წაიკითხე დედაჩემი რომ მეუბნებოდა, წაიკითხე ბიჭო წიგნი, წაიკე მეზარებოდა. თუ ეს შრომასთან იყო დაკავშირებული, იმიტომ რომ უნდა დაჯდე, ის 2-3 საათი წახარჯო, დაიკავო წიგნი და არ გინდა და რაღაცნაირად შრომაც ეხლა შრომა ბედლის არის, სიამოვნებაა თუ არა, მაგრამ გადის დრო და იმ წიგნის იმაში რომ კი შრომობ, მაგრამ როგორ არის იცით მე გადადის სიამოვნებაში. სპორტსმენები დამეთანხმებიან, ან ვინც აქტიურ სპორტისა, ფიზიკურ ცხოვრებას ეწევა. თავიდან შეიძლება არ სიამოვნებს ყოველ დილით ადგომა, ცოტა ძალის დატანება, დაღლა, ოფლის გამოდენა, მაგრამ გადის დრო და ეს პროცესი, სირბილი, ვარჯიში, ასე ოფლის მოდენა უკვე სიამოვნებაში გადადის. ამას მინდა შევადარო წიგნის ისა რა. მით უმეტეს მე თავიდან შეიძლება წიგნის ის არსი ვერ გაიგო, მაგრამ მე მის სტრუქტურას, მის ლიტერატურულ მეთოდებს, იმეებს რომ დაამუღამებ, უკვე სიამოვნებას ღებულობ. ეს კიდევ როგორ არის, იცით, ოპერაც მასია. ეხლა უმეტესობა ვინც ოპერაში არ არის ნამყოფი, ან თუნდაც ტელევიზორით რო უყურებს ეს ოპერის მომღერლები რომ ასეთ ხმებს უშვებენ, ფიქრობ ეს გიჟია რაღაცა და ვერ გებულობ, მაგრამ შენ თუ გაიგე იმ სოპრანო, ბანი და რაღაც ის თავისი მელოდიები და ის სტრუქტურები, იმ მუსიკალური კომპოზიციის და მთელი სისტემის არსი თუ გაიგე, მე ოპერაში რომ მიდიხარ უკვე სიამოვნებს და იღებ იმ მთელ როგორ გითხრათ ის ღირებულებას რაც არის ოპერაში. ოპერა თავი დაანები, მაგალითად ფეხბურთი. არიან ადამიანები გიждდებიან ფეხბურთზე. და არიან ადამიანები უყურებენ და ხო 10 კაცი დარბი, 11 კაცი, 22 კაცი დარბის იმპულს დაასდევენ და რა არის ამაში სიამოვნება ვერ გებულობ. მაგრამ ეხლა კითხე იმას, ვინც ფეხბურთზე გიждდება, იმიტომ რომ ვის ფეხბურთზე გიждდება,
აი გაგებით ვიძახი რა. იმან იცის კომბინაციები, ფინტები ჩატარება, დრიბლინგი, იმ ბურთის პასის მიწოდება და ამით ღებულობს სიამოვნებას. ხო ასეა, ხო? შეიძლება ორი გუნდი თამაშობდეს ისეთ კარგად შეიძლება გოლები ვერ გაუტანონ ერთმანეთს, მაგრამ ისეთი ფეხბურთი აჩვენონ, რომ აი როგორც ხელოვნება, როგორც ეგ სიამოვნებს, ისე შეხედავ ამ თამაშს, ხო? დამეთანხმებით აი ფეხბურთის მოყვარულები. და ამ დროს ადამიანმა, რომელსაც ეს ასეთი რაღაცები არ იცის, ის ფინტი, მინტი, ის მთელი ამბები, მაგისთვის არ აქვს მნიშვნელობა. აი ასია წიგნიც. შენ თუ ჩაწვდი იმაში რა უნდა ავტორს ხმა როგორ აკეთებს იმ სიტყვათა გადალაგება, სინტაქსი, ფონეტიკა და მთელი ამბები, ეს ლიტერატურული მეთოდები, მაგრამ იქიდან რომ გამოგაგ მერე აზრი, რომელსაც გებულობ, რაღაც ერთიანად რაღაცა სიამოვნების შეგრძნებას მოგდის. აი, ხო დამეთანხმებით. აი, ახლა მაგალითად ჯეიმ ჯოისი რო წაიკითხო, ჩათვალე თუ 100 კაციდან ჯეიმ ჯოისი რო წაიკითხოს ერთი 95 და ვერაფერს ვერ გაიგებს, მაგრამ ის 5%, რომელიც დაამუღამეს იმ ფიქრების ნაკადის, აი იმ ტექნიკას, ამ მიმდინარეობას, ის ძალიან დიდ სიამოვნებას ღებულობს. ცოტა ისეთ რაღაცას ვამბობ, მაგრამ ფაქტია. ესე იგი, ისე თქვა უნდა იცოდე რა ხდება იქ, როგორ ხდება და უნდა გამოიტანო დასკვნა და მე იღებ იმ ნეტარებას და როგორ გითხრათ, სიამოვნებას, რასაც ქვია წიგნის კითხვა. ეხლა რა თქმა უნდა 1000 ჟანრებია, ყველაზე მარტივია სიტყვაზე რო ვთქვათ იუმორული წიგნების კითხვა, ან ზას ბევრი ანეკდოტები, ან სატექსტოებია, სხვადასხვა ჟანრია, ხო, დრამატურგია, კომედია, რომანი, მთელი ამბები და აი ეს ყველაფერი უნდა იცოდე. აი თუნდაც ახლა წეღანას რო თქვი, აი კომედია და სიცილი, აი ხა მაგალითად მე მაგალითად ჩარლი ჩაპლინზე ვიждები ისე, მაგრამ მომწონს. მაგრამ მე ვიცი ადამიანები, რომლებიც ჩარლი ჩაპლინის ფილმებს უყურებენ და ვერა ეთქე მახსოვს, აი რატო იცინიო ერთი მე თქვი როგორ აი ნიუანა და თვითონ ცოტა ცუდად რა როგორ ვერ ხვდები იმის ისი თქმა უნდა და რავი რაღაცები დარბის ეს კაცი აქ-იქ რა არის ამაში სასაცილო. ეხლა მე აი ისი თქმა მინდა უნდა იცოდე, ეხლა მე თუ ჩავწვდი, ეხლა ისე არ გამომივიდეს რომ მე მაგარი ვარ და ისაა, მაგრამ თუ იმ ჩარლი ჩაპლინის აზრების იმაში ჩავწვდი და იმის არში ჩავწვდი, ისი თქმა უნდა, ამით ნებივრობ, მაგრამ ის ჩემი ახლობელი, რომელიც ამაში ვერ ნებივრობს და ალბათ ამასაც თავისი დრო უნდა. ხო იცი როგორ არის, გემოვნებაზე არ დავობენ, მაგრამ მე მომწონდა, იმას არ მოსწონს, რა ვქნა. აქ კიდო დროსაც აქვს დიდი მნიშვნელობა, რაც გულისხმობ დროს და პერიოდს, მაგალითად ძველ საბერძნეთში მოხერხებათ ანტიკურ პერიოდში, როცა ეს ლიტერატურა ჩამოყალიბდა, იყო სპექტაკლები, დრამები, თეატრები და ხალხი ასეთ იმეებზე ძალიან სიამოვნებდათ, მაგრამ შუა საუკუნეების ადამიანებს სულ არ მოსწონდათ ესენი ძველი ბერძნული ლიტერატურა, უფრო რაინდული და უფრო აი ესეთი მებრძოლი რაღაცა დონ კიხოტის სტილის რომანები მოსწონდათ. გავიდა დრო და ეხლა მე-21 საუკუნის ადამიანს სულ არ აინტერესებს ესენი ბერძნული მითოლოგიები და სპექტაკლები, იმას უფრო თანამედროვე კომიქსები და სვანაერის ფანტასტიკური რომანები მოსწონს, აი მაგა კოსმოსში გადაფრენა, გამოფრენა. აი პერიოდსაც აქვს მნიშვნელობა რა. ეხლა მაგალითად დონ კიხოტი ითვლება, კლასიკად ითვლება, მსოფლიო იქ ისეთი საკითხებია წამოჭრილი. ავტორს ისეთი რაღაცეები აქვს დაფიქსირებული, შენ თუ ეს ლიტერატურის მიმართულები და ეს არ იცი, ვერ გაიგებ. აი ხო ხტები. ამიტომ ეხლა წეღანას რო თქვი ჯეიმ ჯოისი, ხო, შენ თუ არ იცი ჰომეროსი და ილიადა და ერთელი ისტორია, ეს კაცობრიობის რაც კი წიგნები დაწერია, ესე დაწერილა, იმას თუ ის საფუძველი არ აქვს, ვერ გაიგებ და ამიტომ თავისებური სპეციფიკური ამბავია ესეც. სპეციფიკური იმდენად, რომ ზოგჯერ სასაცილოც ხდება. აი ახლა მაგალითად ფიოდორ დოსტოევსკი
აი 100 ყველაზე საუკეთესო მწერლებს შორის 100 წიგნი ხარი, ანუ 100 წიგნებს შორის პირველი 5 ადგილი უკავია დოსტოევსკის. 10 წიგნიდან 5 წიგნი არის ხუთეულში. იმდენად ღირებული და იმდენად ძლიერ მწერლად ითვლება. მთელ მსოფლიომ აღიარა, მაგრამ რო უთხრა ადამიანს წაიკითხე დოსტოევსკი, ეხლა ჩვენ რეალურ მდგომარეობაში, იტყვის კაცო, რუსი მწერალია, რუსი წიგნს როგორ წავიკითხავ? ესა რუსი მწერლის მიერ დაწერილი წიგნს როგორ წავიკითხავ? ხო? აი თითქოს გვეცინება თითქოს ის, მაგრამ ხო რეალობაა, ესე იგი, ვისაც ეხლა რო აქვს, აი რუსეთი ეზიზღება და რუსეთის გაგონება არ უნდა იმ წიგნსაც, იმ ლიტერატურასაც არ კითხულობს, საიდანაც ეს რუსეთიდან წამოვა, რუსი მწერლის წიგნსაც არ კითხულობს. ამ დროს დოსტოევსკი ითვლება მსოფლიო აზროვნების და სულის შედევრად. ეხლა მე მაგალითად ნოდარ დუბაძეზე გიждები რა, წელი არ ყოველ წელს 5-6 წიგნია მაგალითად, სულ კითხულობ რომ და იმდენად მიხვა და იმდენად წყურია მისი ლიტერატურა და ისე მომწონს. მაგრამ ერთ-ორ ადგილას რო ვთქვი, კარგი რა, ეხლა ეს გლეხი მწერალია ვინ არისო მაგი, ხო? ეხლა მე რა თავისთავად ეხლა მე ასეთ არ მესიამოვნა, მაგრამ ნუ მე რას ვიძახი, იმას როგორი განწყობა. სამაგრად ის ამბობს, რომ აი ვიღაცა ევროპელი მწერალი ის არის ძალიან მაგარი, მაგრამ ნოდარ დუმბაძე რა არის, ვიღაცა სოფლიერი მწერალია. იმდენ ჩემთან ოფისში მოვიდა, უბრალოდ კი ასე ტიპებიც არიან და ლიტერატურაში ჩამოგივიდა საუბარი და ვაიმე სულ მიყვებოდა ვამპირებზე და კაცი ჭამიებზე და აი ის და მეთქი ამ წიგნს როგორ კითხულობ, ვიცი რა სიამოვნებაო და მეთქი მეც ახლა ერთიოჯერ კი მაგ წაკითხული ეს ვამპირები და ეს, მაგრამ იმდენად აი ხელოვნური და იმდენად არ მოდის რა ჩემ გულთან რა, ჩემ განწყობასთან და იმებთან და მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ამით ნებიურობენ და რაღაცას ღებულობენ. და მივდივართ აი რატო ჩამოთვალე ასეთ რაღაცებს, ეს არის ყველაფერი განწყობაზე და მდგომარეობაზე. ნუ ჩვენ საუბრობთ სტივენ კინგზე. ამ დროს სტივენ კინგი კლასიკად ითვლება. ეხლა მეც მაგრამ მომწონს სტივენ კინგის აი ეს ჩამოყალიბება, ლიტერატურული ფორმები როგორ აყალიბებს, იმ ხასიათებს აჩვენებს. მე ადრეც ამაკ ნათქვამი რომ აი ამერიკა რო გაიცნო მისი ბუნება და ხალხი ცხოვრება სტივენ კინგი უნდა წაიკითხო. მაგრამ კი ეს გასაგებია, მაგრამ მე პირადად ეხლა სტივენ კინგს კი წავიკითხა, მაგრამ ნუ ერთხელ ორჯერ წავიკითხა, არ მინდა რა, იმიტომ რომ სიცხლე ეს კაცისწნელობა და ისა უკვე სულ სხვა განწყობისკენ მიყავხარ და ამ დროს შენი შინაგანი ბუნება და ისა ეწინააღმდეგება ამას, მაგრამ ამ დროს სტივენ კინგი ითვლება საშინელებათა ჟანრის კლასიკად და კლასიკაც არის. ნუ ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, მეგობრებო, ჩემს საქმეს ეხლა უსვათ დავამთავრე, თორე ძალიან ბევრს ლაპარაკობ მგონი და წიგნი აუცილებელი უნდა წაიკითხო, რა თქმა უნდა, წიგნი არის ინფორმაციის წყარო, იმ გარკვეული სიტუაციის ალაჟენია, კულტურად რო ვთქვათ, იმ გარემოების კონტექსტი, ხო? გარკვევაში გეხმარება. მე თვითონ შენი განწყობის ალაგებაში გეხმარება. მაგრამ წიგნს აქ ერთი აი ძალიან მაგარი თვისება აქვს წიგნს. რა თვისება აქვს წიგნს? აი შენ მაგათ რაღაცაზე ფიქრობ, ხო, რაღაც სიტუაციაში ხარ ჩავარდნილი და შენ იმ სწორ გადაწყვეტილებამდე ან თავისებურ გადაწყვეტილებამდე დრო გჭირდება. და ამ დროს თუმე ვიღაცა მწერალს ან ვიღაცა ადამიანს ამაზე უკვე ნაფიქრია. უკვე ბევრი ღამეებია გატარებული და წიგნი აქვს ამაზე დაწერილი. აი, ზმაო, შენ რატო ფიქრობ, ადექი და წაიკითხე იმის აზრი გამოიყენე. ასე შეიძლება ცოტა იმით ვიტყვი, რომ ფაქტობრივად ქურთის გამოდიხარ რა, იმისი. შენ თვითონ კი არ მიდიხარ იმ საკითხის გადაწყვეტაზე, არამედ უკვე ვიღაცას დაწერილი აქვს ამ თემაზე და უბრალოდ შენ მინდა უნდა მიხვიდე ერთი დღე, ორი დღე დაკარგო და იმის იდეები, იმის ფიქრები, გამზადებული ფიქრები გაიზიარო. ხო მაგარია. ამის გაშვება შეიძლება, არ შეიძლება. ამიტომაც უნდა
თუ ვეზარება ჩვენი შეიძლება შენ ვერც მიხვიდე იმ დასკვნამდე და იმ ფიქრებამდე შეიძლება 5-10 წელი იფიქრო, მაგრამ ამ დროს 1-2 საათში გაიგებ იმას, რაც შენ უნდა იფიქრო 10-15 წლის შემდეგ. მოგება გამოცდილები და იმ შემდეგ ამას უკვე ნაფიქრია და დაწერილი აქვს წიგნში. ახლა ადრე კი არა მეც ახლა მაგალითად ადამიანებს ერთ-ერთ კაი საჩუქრად მიმაჩნია წიგნის ჩუქება. რა თქმა უნდა, ახლა თუ გაჩუქებე რაღაცა მანქანაზე, იმას ის სხვა თემაა, მაგრამ წიგნი მე მიმაჩნია ყველაზე კაი საჩუქრად, იმიტომ რომ შენ რო რაღაცა წიგნს ჩუქნიან, რაღაცა თემა, ხო, ლიტერატურის ან ავტორის. რაღაცა იმ ავტორის განწყობის და ფიქრებში გადაყავ ხარ. აი ხა მაგალითად ნოდარ დუმბაძე ვახსენე მე, ხო? ხარ რაღაც ვერ ახლა კაი ხასიათზე, რაღაც პრობლემები გაქვს, რაღაცა და ამ დროს შენ ან ნოდარ დუმბაძის წიგნს გაჩუქებენ, ან უბრალოდ წახვალ და წაიკითხავ იმ თაროდან გადმოღე და წაიკითხავ და ის შინაგანი განწყობა, ხო? შეგეცვლება და უბრალოდ ის შენი მიმდინარე პრობლემები რაც გაქვს, რაღაცა გვერდზე გადადის და ის დადებითი ემოცია, რაც იქ აი მე პირადად ნოდარ დუმბაძეზე მომდის, უკვე გადმოდის ჩემზე, იუმორში, სევდაზე და სითბოზე და ძალიან კაი საშუალებაა. ეხლა ჩემ პირად ამბავსაც გეტყვით, ეხლა მე 3 შვილი მყავს და ჩვენ ყველა მშობლები ვარ და ყოველთვის მინდა ჩვენი შვილებისთვის კარგი. მაგრამ ყოველთვის ვერ გაჩავ რა, ყველას აქვს თავის ცხოვრება, ხა შენი შვილები კი არის, მაგრამ იმას თავის ცხოვრება, შენი ცხოვრება კი საერთო იმაში ხარ და შენ როგორც მშობელი ყოველთვის გინდა სასარგებლო და შენი გამოცდილებიდან გამომდინარე და შენი რაღაცებიდან გამომდინარე, შენ რჩევას აზრებ, მაგრამ ბოლომდე ვერ გაჩავ. მე პირადად აი ხლა ვარ ახლა მიმდინარე პრობლემები, მიმდინარე საკითხები რო არის ხოლმე, ჩემ შვილებს ვეუბნები რომ აი ხედავ რომ ჩემი ბიჭი რაღაც ვერ არის სამსახურში, რაღაცა ვერ მოეწყო რაღაცა და ვეუბნები შენ კი აწნარებ, არა უშავს გაივლის შენ რაღაცა გამოცდილებას ვეუბნები და მე რას ვეუბნები ხომ იცი? ხოდი იცი აი წიგნი წაიკითხე, ის წიგნი წაიკითხე. ო რა დროს წიგნია და უთხრა თავი და მე რო აუკითხავს, მე გამოსულა მდგომარეობიდან ამ მეთოდს მე ყოველთვის ვიყენებ და ალბათ აი ჩემი მაგალითი თქვენს გამოგადგებათ აი რაღაცა განწყობა რო შეუქმნა ადამიანს და უბრალოდ გამოიყვანო მდგომარეობიდან წიგნი უნდა ურჩიო. შენ შეიძლება ის 15-20 წუთი ელაპარაკო, მაგრამ ისეთი შედეგიანი არ იქნება, როდესაც შენ მას წიგნს ან რაღაცას რომელიღაცა ლიტერატურულ ავტორს ან რომანს მიუთითებ. და აი გეტყვით მაგალითად. მოგეხსენებათ მეგობრებო, ძალიან ტკივნეულია და სევდიანია, როდესაც შენი ახლობელი გარდაიცვლება და განსაკუთრებით მშობელი რო გარდაიცვლება და მეც მქონდა ასეთი მომენტი ჩემ ცხოვრებაში და ღმერთმა ყველას ექნება ეს მომენტები, მაგრამ შორს იყო და დედაჩემი ავად იყო, იცვალა რაღაც სიმსივნე მქონდა, ხაი ხო ვიწვალე და გარდაიცვალა. რა თქმა უნდა ეს ჩემთვის ძალიან მძიმე მომენტი იყო, რაღაც ჩავიკეთე რაღაცნაირად, ხო იცით ეს სევდები მოდის, ფიქრები მოდის, და პატარა არ ვიყავი, რაღაც 36 წლის ვიყავი. და თითქოს აი რაღაც დეპრესიულ მომენტებში ჩავარდი. და ერთი მეგობარი მოვიდა სხვათაშორის. გადამეცვალა ის, მაგრამ იმან მითხრა, კაკო, თავისთავად ეხლა ეკლესია და ეს კი ხარ ჩართული რაღაცებში, მაგრამ სულ გამიჭიდა რა, იმდენად ვიყავი მიჯაჭვული დედაჩემთან და მოდი ეს წიგნი წაიკითხეო და ასეთი რომანია, ინგლისელი წერალია რაღაცა და ზუსტად ის მომენტი იყო აღწერილი, როცა ეხლა კამიუსაც აქვს ის ხო უცხო რო არის, მაგრამ ის არ მომეწონა ეს მომენტი, მაგრამ მეორე ის მომენტი დედა გარდაიცვალა და ამას აღწერს და ეს წავიკითხე. ფაქტობრივად იგივე სიტუაციაში აღწერილი, იმან წერან უფრო კარგად აღწერა ის ცნობები, რაც მე მაწუხებდა იმ მომენტში და რაღაც ერთ კვირაში, ორ კვირაში ისე აი რო იტყვა მე რაღაცა მომეშვა და თუ
თურმე მარტო შენ არ ყოფილიყარ ასეთ მდგომარეობაში და აი იმ ავტორმა და იმ წიგნმა განწყობა შემიცვალა და მეც უკვე თავისთავად დაუბრუნდი ჩვეულებრივ ცხოვრებას. ერთი მინდა კიდო ჩემი ცხოვრებისეული მაგალითი გავიხსენო. მოგეხსენებათ ჩემი წარსულიდან გამომდინარე სადაც ვიჯექი, საკანში ვიჯექი ძალიან ბევრ წელს მითხრობდი და ერთი ცოტა მოძველ შავი გაგების ადამიანი იყო და უკვე მოხუცი იყო ფაქტობრივად. ეს მოხდა რაღაც 6 წლის წინ. უკვე რაღაც 75 წელს იყო მიტანებული, მეც ახლა შედარებით ახალგაზრდა ვიყავი და დაუდგინეს, ხო, წინასწარ გეტყვით რა მოხდა. ავტორიტეტი იყო, ავტორიტეტი და უკვე ასაკში შევიდა რაღაცა და ციხაში ვიჯექით, მაგ მფარველობდა მე და დავმეგობრდით რა, რომ მფარველობდა მე რომ წიგნებს კითხულობდი საკანში, ამასაც ვაძლევდი და წიგნები ჩაერთო რა და საკმაოდ ავტორიტეტიანი იყო, მაგრამ ნუ ვიცით ასაკი მოვიდა, მე ასაკშია შვილები და დაუდგინეს სიმსივნე. როგორი მომენტია ხო სიმსივნეს რომ დაგიდგენენ და კი გავიგე, მაგრამ უნდა მიხვიდე ხო ოჯახში და როგორია ახლა უნდა მიხვიდე ოჯახში რა უნდა უთხრა. ნუ წარმოგიდგენიათ ხო აი თქვენი მეგობარი რაღაცა და ნუ გებულობ რომ აი ახლა უკვე იცი რომ თქვა 3-4 წელიწად რავი სიმსივნე რა როგორ ერთ წელიწადში გვდება და აი რა გინდა რა უნდა უთხრა აი ნუ გეშინია ყველაფერი კარგად ხო როგორც ვიცით ახლა ფაქტურად მასეცოდა და გამახსენდა მე რომ დედა გარდამეცვალა და ჩემმა მეგობარმა ხო მიჩია რაღაცა წიგნი და რომ წავიკითხე და ამ მეთოდს მე ზოგადად ისედაც ვიყენებდი ჩემ შვილებს და ჩემ მეგობრებს და ეხლა თქვენც მე ჩემ მეგობრებად გხდეთ და ალბათ ეს ჩემი მაგალითი თქვენს გამოგადგებათ და გამახსენდა და მივედი სახში და მივეჯე ოჯახში ვიცი ხა იქ შვილები ყავდა და მივედი და მივიტანე წიგნი ვიქტორ ჰიუგოს გარიხუნი, ანუ საბრალონე გარიხურად რისო და მივედი ხა გამაჯება რაღაცები, ერთი სიტყვა არ მithქვია, არაფერი არ მithქვია, აბა ხა როგორ უთხარი მეთქია. ავიხსენე და მეთქი აშენეს ჩემგან ეს წიგნი მეთქი. და ზოგს ხა ისეთი ოჯახია დიდი ბევრი შვილები, ზოგს დაუყიდე. ხო ხედავ რაღაცა და გავიდა რაღაცეთი ძალიან ცუდად იყო მისი საქმეობა ფაქტობრივად თქვენ ახალში უკვე ილევა ხო იცი სიმსივნე როგორ რაღაცაა და ისე მივედი სახში უკვე ფაქტობრივად ილევა ადამიანი უკვე და რომ დამინახა და ძალები გაუნახა და მოვიდა და ხელი მომკიდა და კაბო შენ რა მაგარი ხარ რა აი წიგნი რო წავიკითხო მე ამოვისუნთქე ეს ხო გახსოვთ რა ისე ჟანჟანი როგორ 1000 ცხოვრება გავრილი ისა და მე თავის აქვია შვილს ხო გააბედნიერეს რაღაცა და სიკვდილის სცენარო არის და ის დაწყნარებულია და იმან თავისი ცხოვრება თავისი მოსვლა არსი ისე გააკეთა რომ მისი ასე თუ ისე მომავალი თაობა გრძელდება და ნუ თავისი ვალდებულება შესრულებული აქვს და ეს ჩემი მეგობარიც აი ეს მითხრა რა შენ ახლა ისე რაღაცა გამიგითო მე რისი უნდა მეშინოდეს შენ იმ განწყობაში შემიყვანეო და აი ზუსტად მაგი გავარტყი რა რომ ის გარემო და ის უკვე მაგას უკვე აღარ ეშინოდა უკვე იმ მარადისობაში გადასვლა იმიტომ რომ რაღაცნაირად ის იმ ცხოვრების სტილში იყო და ფაქტობრივად იმ მომენტში იყო და უკვე ის მიდიოდა თავისუფალი ნები და შვილებს რომ გადახედა გადმოხედა იქ შვილები და უკვე დაწნარებული იყო და აი მაგი მითხრა რომ მაინცო ეს რა გამიკეთო რა კაი რაღაცა კარგად ვარო რა კარგად ვარო თუმცა მართლე წავალო და ასეც იყო სამკვირაში არ დაიცვალა მაგრამ ვიცი რომ შვიდა და წნარად იყო იმიტომ რომ მან უკვე შვილები და თავმოვლობა დატოვა კარგად და ყოველ შემთხვევაში ის ელემენტარული მათ ყველაფერი ქონდა ნუ რასაც ვეძახით ახლა ელემენტარულ მატერიალს და ასე შემდეგ
მან ერთი მომენტიც არის მეგობრებო, რაღაც თითქოს უტავებაში გადადიხარ, ეხა ფაქტურად ყველა მაგარი მწერალი, ჩვენ ვითხულობთ გარდაცვლილების ცნობებს და ნებებს, ხო? ეხა ტოლსტოი თუ დოსტოევსკი თუ ნოდარ დუმბაძე თუ რა ვიცი, ილია ჭავჭავაძე თუ შოთა რუსთაველი, მაგათ წიგნებს ჩვენ სულ ვკითხულობთ, ხო, დღემდე. მაგრამ ისინი ხო ამდენხანია წასულები არიან, მაგრამ მაინც მარადიულად არიან ჩვენ ხსოვნაში, ჩვენ თაობაში, მომავალ თაობაში და შემდეგ თაობაში ისინი იქნებიან. ესე იგი, რითი თქმა მინდა, ის ჩემი მეგობარი, ის ადამიანი, რომელიც უკვე მარადისობას კარებს უკავშირდება, უკავშირდება, უკვე ეს შიში გადალახა. ნუ ეხლა მე რელიგიურ თემაზე არ ვიძახი, მაგრამ მე ნებებიდან გამომდინარე ვიძახი, ის ჩაწვდა ის ჟანჟანის ბუნებაში და იმაში და არა მარტო ჟანჟანის, არამედ იმ ავტორის ეხლა ჰუგო როდის ხორა მე-19 საუკუნეში ეს მე-21 საუკუნეში ის კავშირი არის ხო ის წასული ადამიანი ამით ველაპარაკებს და ფაქტობრივად შენ მარადისობაში ხარ და მარადიულობაში ხარ ამ შენი ლიტერატურული ნაწარმოებით და ნუ ნაწარმოებით რა აი როგორ ვთქვა ნებით და იმ ემოციებით რაც არის იმ წიგნში დაწერილი. აი ამით თქმა მინდოდა მეგობრებო, წიგნი, ლიტერატურა კავშირში ვართ იმ მარადიულ ღირებულებებთან, მარადიულ ხედვებთან. ადამიანი არ შეცვლილა 2000 წლის წინათ იგივე არის, რაც ეხლა 5000 წლის ის ნებები და ის ცნობები, სიყვარული, ზიზღი, სიძულვილი, მეგობრობა, ნუ ეს ყველაფერი ფაქტობრივად ახალი არაფერი არა, ერთი და იგივე ტრიალებს. უბრალოდ ჩვენ ვართ ამ მომენტში. გონია რომ ჩვენ გარშემო ტრიალებს ქვეყანა, მაგრამ ჩვენს ამ ტირეში ვართ, ამ პატარა მონაკვეთში ვართ და ის მონაკვეთი როგორც ვიდეო დასაწყისში თქვით, უნდა გავლოთ ისე რომ სარგებლობა გქონდეთ, ჩვენც კარგად ვიყოთ, ბედნიერები ვიყოთ და კარგები ვიყოთ და აი ლიტერატურა ამაში გვეხმარება, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვფიქრობთ, ის უკვე ბევრ ადამიანს ნაფიქრია, დაწერილია და რატო უნდა დავკავოთ, რომ კაცო აიღე თაროზე წიგნი მოხსენი, ბიბლიოთეკაში წადი მოხსენი, აი კითხე და უკვე ნაფიქრარი და აზრები უკვე გამზადებული გაქვს და შენ უნდა დრო დაუთმო 2-3 ერთი დღე დაუთმო და აიღო ის რასაც შენ 15-20 წლის შემდეგ მიხვიდე იმ დასწრამდე, რასაც ის უკვე დაწერილია იმ წიგნში, წიგნშია დაწერილი. ნუ ჩემი სათქმელი გითხარით მეგობრებო, ალბათ გამგები როგორ გამგები გაიგებს. ეხლა ზოგი მეტყვის ალბათ აივით რო არა მაქვს, ეხლა წიგნი კი გეთანხმებით, ეხლა მუშაობ რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ შეიძლება წიგნი ვერ აიღოთ, ასე ვერ დაждდე, მაგრამ არის აგერ აუდიო წიგნები, არის ინტერნეტი და არის საშუალებები და თავარია მოვინდობო, თორე იმ ინფორმაციას და იმ ნებებს და იმ ემოციებს, რაც იმ წიგნებში წერია, სხვა მეთოდითაც ეხლა თქონდა, ეხლა ეს სხვა თემა, ეხლა წიგნს დაიკავე და ასე გაჩერე, მართლა დრო უნდა, ეხლა ვერ გაიხა, მაშინ უნდა ოთახში დაждდე და დაждდე და იკითხო და სხვა რაღაცა და არ გააკეთო. არის აგერ აუდიო წიგნები, აუდიო ისინი გამოვიყენოთ და მოკლედ და კონკრეტულად კარგი რაღაცა. მე პირადად ადრეცა მაქვს ნათქვამი, ეხლა ტრაილერზე რომ მუშაობ, ეს კაი საშუალებაა, ეხლა ჩვენ კოლეგებს ტრაილერზე მძღოლები რო არიან, ეხლა მე პირადად კვირაში 3-4 წიგნს მაინც უსმენ. 4 საათი ყოველ დღე და 3-4 წიგნი გამოდის და გამოიყენეთ. რაც გქონდა სხვა საშუალება, ქარხანაში მუშაობ, ფაბრიკაში მუშაობ. იკითხე და არ დაკარგოთ კავშირი მარადისობასთან. ნებებიდან გამომდინარე, ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბიბლიას საკითხი, თვითონ ბიბლია ცვლის ჩვენ და ბევრი წიგნები, ბევრი ემოციები, ბევრი გამოცდილებები უნდა მიიღოთ ამ წიგნების საშუალებით. რატომ? იმიტომ რომ ვიყოთ ძლიერები, სარგებლიანები, მომავალი თაობისთვის მაგალითის მიმცემები და უბრალოდ ვიყოთ ბედნიერები.
კარგი და მეგობრებო, დაგემშვიდობებით, ცოტა ძელი ვიდეო გამოგვიდა, მაგრამ მგონი საინტერესო. ჩვენ ამ თემებზე მე კიდე განვაგრძობთ. ანუ თავისთავად, როგორც ჩვენ თქვით, ჩემ იზრებს, ჩემ აზრებს და ფიქრებს გაგიზიარებ. თუ საინტერესო რაღაცები ნახეთ, ამასაც დავაფიქსირებ. შევხვდებით მომავალ საინტერესო ვიდეო, იმედია მომავალ საინტერესო ვიდეოებში.